ქალაქის მასშტაბით არაერთი ესეთი ადგილი, სადაც სამშენებლო მასალები მეორადი ტანსაცმელი სურსათი საყოფაცხოვრებო ნივთები პირდაპირ ქუჩის სავალ ნაწილზეა განთავსებული, რამდენად კვალიფიცირდება მსგავსი ფაქტები გარევაჭრობად, როგორ და რა მექანიზმებით რეგულირდება და იზღუდება კომერციული საქმიანობის ეს ფორმა. დიანა ქონიაძე, მოქალაქე ჟურნალისტი, როგორც გითხარით, დაკავდა ამ საკითხს და დეტალებს სწორედ მასთან გავიყოლით. მოგესალმებით, დიანა, მოგესალმებით. თემა საინტერესოა, ნამდვილად ჩვენ გარევაჭრობასთან დაკავშირებით გქონდა ერთი კვირის წინ, როგორც ეს ეხებოდა კაფეებს და ბარებს, ამჯერად სხვა მიმართულებით წავედით, როგორც ჩანს, შენ წახვედი კონკრეტულად და რა პრობლემაზეა საუბარი დღეს, რა მოამზადე ჩვენი მაყურებლები. მოგესალმებით. გარევაჭრობა და მასთან დაკავშირებული საკითხები, როგორც ვიცით, დღემდე აქტუალურ და გადაუჭრელ პრობლემად რჩება. მე შევეცადე ეს თემა უფრო სხვა რაკურსით მომემზადებინა თქვენთვის. უფრო დავკონკრეტდები, ჩემი სიუჟეტი ეხება იმ მოვაჭრეებს, რომელთაც გააჩნიათ სავაჭრო ობიექტი, მაღაზია, ჯიხური და ასე შემდეგ, მაგრამ მათი პროდუქცია მაინც გამოაქვს ტროტუარებზე, ანუ ქვეითა სავალ ნაწილზე. ანუ ხედვადი რო იყოს ალბათ ამისთვის. სწორედ ამ თემით დავინტერესდი. გვაქვს ვიდეო, როგორც ვიცი, რომელიც უნდა ვნახოთ, შენი გადაღებული მოქალაქეების გამოკითხვა პირველი, თუ რას ფიქრობენ ისინი ამ გარევაჭრობაზე, ზოგადად სავალ ნაწილზე, განთავსებულ დახლებზე. ნახოთ ეს გამოკითხვა, რომელიც დიანა მოგზა. დაბრუნდებით ეთერში. ინტერესებს გადაადგილების პრობლემას თუ გიქნით დაკავებული ტროტუარები სხვადასხვა პროდუქციით, გასაყიდი ნივთებით? ხოლმე რა თქმა უნდა, კი გიქნის პრობლემას. როგორც ყველას, ისე გიქნის მეც პრობლემას, მაგრამ ისეთ პრობლემას არა, რომ ამაში ხედავ და რაღაც წარმოუდგენეს. თვითონ რო წვალობენ და ამ გამოტანაში და შეტანაში ძალიან იღლებიან, ზუსტად ვიცი. მათ მდგომარეობაშიც შევდივართ, რომ მეთ გამოსავალი არა აქვს. ესე ზოგადად კი ქმნის, როგორც სისუფ თავის მხრივ უფრო მიქმნის, ვიდრე გადაადგილების მხრივ დისკომფორტი. მაფერხებს და ალბათ საზოგადოებასაც ეს ხელს უშლის. და ამიტომ უნდა არსებობდეს დაწესებულებები მათთვის სპეციალური, სადაც ისინი უკეთ გაყიდიან ამ პროდუქციას. მეცადება ის ხალხი, ვინც ქუჩაში დგას და ყიდის, იმიტომ რომ იმას სხვა გზა არ აქვს. ძალიან მიქმნის პრობლემას, იმიტომ რომ ფაქტიურად ეგ უნდა იყოს, არის ტროტუალი, რომელზეც უნდა იმოძრაოს ფეხით მოსიარულე ადამიანმა და არ უნდა იყოს სავაჭრო ბაზრად ქცეული. ტურისტული ქალაქი ვართ და ცოტა ულამაზოა. გამოუყონ უნდა ესეთი ადგილები, სადაც შეძლებენ პურის ფული რო იშოვონ. ვაჭრობის კულტურა უნდა შემოვიდეს კიდევ. კულტურა ადამიანებში, რომ არ იყიდოს გარეთ გამოტანილი საქონელი. საერთოდ გარეთ გამოტანილი საქონელი არის დანაგვიანებული. ასაგები არაერთგვაროვანი მოსაზრებები იყო და ძალიან მე მომხიბლა პირადად იმან, რომ მოქალაქეები შედიან მდგომარეობაში სოციალური. დიანა, როგორც ვიცით, მაღაზიის მეპატრონეებსაც გაისაუბრე შენ და მათი აზრიც მოისმინე, რა ამბობენ კონკრეტულად? რა ძალიან საინტერესო და გასაკვირიც კია ის ფაქტი, რომ თვითონ მაღაზიის მეპატრონეები, მოვაჭრეები თანახმა არიან ხვალვე დღესვე შეალაგონ თავიანთი პროდუქცია მაღაზიებში, თუ კი ეს კანონი იქნება ყველასთვის გათვალისწინებული და გამოდა არ იქნება შერჩევითი პრინციპით. დიახ, უფრო საინტერესო და დაწვრილებით ისინი ვიდეოში. შეგვიძლია ნახოთ ვიდეო. თუ ყოფილა თქვენთან მერის წარმომადგენელი, რაიმე აკრძალვა თუ არსებობს ამასთან დაკავშირებით? ცოტა ადრე კი, ეხლა არ. ბიჯუებით არავინ არ ყოფილა. ჩვენთან არ ყოფილა მერის. მაგის შესახებ გაფრთხილება არ ქონია ჩვენ. მაგიზნება ხართვას ვინ მოგცემს, მაგრამ გვიჭის ხალხს რა ვქნათ, მეტი გამოსავალი არ არის. დირექციიდან იყო, მერიდან არ ყოფილა. აი, იყო ერთი 5 წლის წინ და ალაგეთ, ავალაგეთ, არავინ არ მოსულა. საკრძალვა არ გვაქვს ჯერჯერობით. თუ იქნება და არ დაგვთავენებას ავიღებთ, არა პრობლემა. და როგორ ფიქრობთ, აფერხებთ ქვეითა გადაადგილებას? რა მე მგონი კი არავინ არ მოსულა, არც გაუფრთხილები ვართ. ვაფერხებ, არ ვაფერხებ?
მეც შემთხვევაში მეშლება ხანდახარ ნერვები მაგას იზამდეთ ოღონ მაგას აალაგებდეთ მაქიდან მეც აი გატანა შემოტანა ოღონ ამას აალაგებდეთ ოღონ იმას და დევისვენებთ ყველა მირჩევნია შიგნით შემოვიტანო ჩემი საქონელი თქო მომდო აფერხებს მაგრამ ყველას რომ ასე ჩვენ გამოგოს ნიბინუიდი კარგა უძლად კი მომგვაქვს ხლა შენით არა შემოდის კლიენტი და ცოტა რეკლამის მიზეზე გამოგვაქვს მაროჟნი არ გევიტანო კაცი არ შემოშით. თუ არ გარეთ არ არის რეკლამა არ გაქვს ვერ ვაჭრ. რაღაცა დაინახოს კაცმა და აიღოს, ვინმე არ შემოდის შიგნით და. კაცი ხედავს ქუჩაში მაღაზიაში ძვირი გონი არ შემოდის შიგნით და. გინდა თუ არა იძულებული ვართ რომ გამოვიდანოთ გარეთ. თუ გარეთ არ გაიდან არიყიდება ისე რამე. დაშვებული როცა არის გარე ვაჭრობა, ანუ ყველგან არის უკვე, ანუ კლიენტებს უჭირან ჩამოსვლა, მიხვდე, რომ არ ერიდები, ამიტომ აქ თუ არიყიდა, იგერ არის ყველგან დაყრილი ქუჩაში. მიხვდე და თვითონ კლიენტებიდან გამომდინარე არის მაკე. მოიდანო რომ ხალხმა დაინახოს იმუშაო. უკეთესი კი იყოს მაღაზიაში საქონელი. და როგორ უნდა გადაიჭროს ეს პრობლემა თქვენი აზრით? გჭირდებათ რაიმე დამატებითი ობიექტი? მე მაი ჩემი გადასაწყვეტი არა, ესა ხალხის აზრი და საზოგადოების აზრი გადასაჭრელი. მე რა. მე იტყვიენ დღეს ხვალე, მე კანონმორჩილი კაცი ვარ, ხვალე ჩამოვალაგებ და ვсё დამთავრდა, არაფერს არ გევიდან გარეთ. თუ დავეტებით მაღაზიაში დაიჭრებ. თუ იქნება ძანებულება რომ შემოვიდე, შემოვიდეს უნდა ყველა. თუ იქნება ყველა, რა თქმა უნდა, ბაბა, ყველა საქონელი გარეთ. მერიამ უნდა გადაჭრას, რა ვიცი აბა. რომ ქუჩაში გარე ვაჭრობა რომ მოისპობა, მაშინ ჩვენც არა პრობლემა აღწევთ. მე თავრობის არა, ეგ ჩვენ რომ უნდა გადავჭროთ, რა ვიცი, რასაც მეტყვიან, იმას ვაგეთებთ. თუ იქნება ალაგებული ძალიან კარგი იქნება ქვეყნისთვის, ქალაქისთვის. მაგრამ ამდენ გაჭირებულ ხალხის აზრის უნდა გაითვალისწინოს თავრობა. საინტერესოა ნამდვილად ადამიანების და მოქალაქეების პასუხი და შენ როგორც აღნიშნე, აი გასაკვირი პასუხები მივიღეო, მეც გამიკვირა ნამდვილად, ერთსლოვანი არიან მოვაჭრეები მასთან დაკავშირებით, რომ ეს ქმნის ყველა თანახმა ეგაზე თუ მაგალითად მიიღებს კონკრეტული ორგანო იმას, რომ არ იყოს გარევაჭრობა, ყველა თანახმა ეგაზე, რომ მაღაზიაში შეალოგონ, როგორც უნდა იყოს, ყველა უნდა შეალოგონ და არა კონკრეტულად რაღაცა შერჩევითი რეგულაციებზე გითხრა, რა რეგულაციები არსებობს ზოგადად? დიახ, თემასთან დაკავშირებით გავეცანი რეგულაციებს, კანონს, რაც უკავშირდება ამ საკითხს და წავიკითხავ რამდენიმე მათგანს. გარევაჭრობის ადგილის განსაზღვრისას გათვალისწინებული უნდა იქნეს ქალაქის განვითარების ინტერესები, მოსახლეობის სიმჭიდროვე, სატრანსპორტო ნაკადი, საზოგადოების სივრცეების გამტარუნარიანობა, საგზაო მოძრაობის უსაფრთხოება, ასევე საგზაო მოძრაობის წესები, ეკოლოგიური მდგომარეობა და რა თქმა უნდა საზოგადოების ინტერესები. ასევე დაუშვებელია გარევაჭრობისთვის განსაზღვრული იქნას ტროტუარის ტერიტორია ბორდიურიდან 75 სანტიმეტრზე ნაკლებ მანძილზე, ან გარევაჭრობისთვის განკუთვნილი ნივთი იყოს ასევე 75 სანტიმეტრზე ნაკლებ მანძილზე და სწორედ ეს ყველა პრინციპი რეგულაცია დარღვეულია იმ ტერიტორიაზე, სადაც ჩვენ შევეცადეთ მოგვეძებნათ. ჩვენ გადაცემა და ბატონი თამაზი ყავდა სტუმრად, რომელსაც თქვა რომ ეს 75 სანტიმეტრი უნდა შეიცვალოს და უნდა გაფრთხეს 2 მეტრი, იმიტომ რომ აშკარად არ ყოფნის ტროტუარზე 75 სანტიმეტრი. ხო, აი საერთოდ შეიძლება იგრძელოს მალე გარევაჭრობა ამ ფორმით, რა ფორმითაც არის დღეს და უფრო მოწესრიგებული გახდეს და გახდეს და მე ძალიან მომეწონა. კი, და როგორც აღმოჩნდა მოწინააღმდეგეები არ ყოლია ამ ყველაფერს გარემოა. ჯერ საქთ განსაზღვრული თუ როგორ უნდა იყოს ეს ყველაფერი და იმედია სახელმწიფო მიცემს მათ ამის ნებას და ნუ ყოველას ერთად რაიმე მიმართულებისკენ წაიყვანს. მე რაც ჩავწერეთ მე წარმოდგენლების საუბრის სამსახურის უფროსი ბატონი თამაზ გოგიტი საკონსულტაციო დაკავშირებით ყავდა სტუმრად და ეხლა ალბათ კიდე უფრო საინტერესო იქნება მისი პასუხი. საერთოდ სასურსათო და არასასურსათო პროდუქციით ვაჭრობა ექვემდებარება გარკვეულ კანონმდებლობას. ამაზე არის გამოცემული არაერთი კანონი, რომელიც კრძალავს გარევაჭრობას მალფუჭადებ პროდუქტებით, ხო? არ შეიძლება. კანონი ამას არ განიხილავს და იმიტომ სულსათის უნებლების სამსახური ამას არ უყურებს და არც არიან ამისთვის ვალდებული. მათ არ აქვს ვაჭრობის უფლება, მაგრამ ვაჭრობენ. ეს თუ ხდება, ეს ხდება სპონტანურად, არაორგანიზებული უნებართვო, თვითნებური ვაჭრობა ეს ყველაფერი. ახლა მერიას აქვს საქართველოს სამართალდარღვევათა ადმინისტრაციული სამართალდარღვევათა კოდექსის 152 მეორე მუხლის თანახმად, მხოლოდ და მხოლოდ
შეუძლია ფიზიკური იურიდიული დააჯარიმოს შესაბამისი სანქციები გაატაროს. ფიზიკურ პირზე არის 500 ლარი, იურიდიულ პირზე არის 2000 ლარი. ჯარიმებს გაავრცელებდნენ, რომ ესე გამოვლენ და ესე ვაჭრობენ და რა აზრი აქვს რა? თუ დავაჯარიმეთ, სანქციები გავატარეთ, სასამართლო იხილავს ამას, სასამართლო მერე თავის განჩინებას თუ კი ეს აღსრულებას უნდა ექვემდებარო, სასამართლო აღმასრულებელმა უნდა გააკეთოს და ამნაირი ეხლა რომ ჩვენ რომ გადავცეთ, აი ყოველი მოვაჭრეს პოლიციის განყოფილებაში ესეთი ფორმა და ესეთი პრაქტიკა არ არის. აი პირველ კვარტალში გამოწერილია მაგალითად 50 ჯარიმა. აქედან სასამართლომ 25 დაახლოებით გაათავისუფლა. აქ უბრალოდ არის ერთობლივი ღონისძიებები გასატარებელი. კანონი ამის უფლებას იძლევა და ეს კანონის უნდა შევასრულოთ. როგორც თვითმმართველობის ორგანოებმა, ისე ჩვენ ყოველთვის გვჭირდება პოლიციის მხარდაჭერა. სხვანაირად ჩვენ საზოგადოებრივ წესებს ვერ დავიცავთ და ვერც აღვადგენთ. იმიტომ რომ პოლიციას აქვს უფრო გამკაცრებული ზომების მიღების უფლება. პოლიცია ეთყობა სხვა საკითხებით უფრო არის, უფრო მნიშვნელოვან საკითხებით არის ეთყობა დაკავებული და ამდენად ჩვენი არაერთი მიმართვები სამსახურების ხელმძღვანელმა არაერთხელ მიმართეს, მაგრამ ინიციატივა იმათგან ნაკლები არის. მარტო კანონის გამკაცება არაფერს არ შველის, თუ კეთილი ნება არ იქნა იმ უწყებებისა, რომლებიც ამას კრძალავს. ეს უნდა იყოს მუდმივი პროცესი. Ну, батоны тамазის მოსაზრებები გასაგებია, ჩვენ მას ახაც ვესაუბრეთ სტუდიაში და მე მგონი დიდათ არ არის განსხვავებული ახლა რაღაცა. აი, შეიძლება სამწუხაროდ. Да ну, იმედია რომ შეიძლება ეს ყველაფერი თან იმ ფონზე, იმ ვიდეოს ფონზე, რაც ნახეთ რამდენიმე წუთის წინ, როცა ერთულოვანი იყო ყველა ყველა თანახმა ყოფილა. ზოგი პრობლემა არაფერი არ არის, როგორც ჩანს. აი, ბოლო კითხვა და ერთგვარი შეჯამება რომ გავაკეთოთ, რამდენად კონტროლდება, აი, ვთქვათ, მოვისმინეთ მერის სინქრონი და შენ თუ შენს ვიდეოში იყო ნათქვამი, რომ ანუ კარგახანია 5 წელია არ მოსულა საერთოდ არაფერი. უთქვამდე კონტროლდება და როგორია შენი პოზიცია როგორც მოხალხე? დიახ, ძალიან სამწუხარო ფაქტია, მინდა აღნიშნო ის, რომ გარემო ვაჭრობის მიერ გამოტანილი პროდუქცია გასაყიდად კანონით არ არის გათვალისწინებული, რომ შეამოწმოს სურსათისუნებლობის სამსახური არ არის ვალდებული შეამოწმოს ეს პროდუქცია, რაც ვფიქრობ ძალიან სამწუხარო ფაქტია ისეთი ქალაქისთვის, როგორც ბათუმია, ტურისტები ხშირად მიმართავენ ამ პროდუქციას, იყენებენ და აქედან გამომდინარე უნდა იყოს, მათ არიციან, რომ ეს პროდუქცია არ არის შემოწმებული, აქედან გამომდინარე უნდა გამკაცრდეს ეს რეგულაცია. უნდა გამკაცრდეს კონტროლი ყველაფერზე, რაც იყიდება ქუჩაში, მე ვფიქრობ და მეტყვით, როცა მალფუჭება პროდუქციაზე საუბარი. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო კვლევისთვის, დიანა კონიაძე, ჩვენი მოქალაქე ჟურნალისტი იყო ჩვენთან ერთად. დიანაებით მადლობა. კიდევ ერთი ვიდეო გვაქვს, როგორც ვიცით, დიანას მიერ რაზეა ეს ბოლო ვიდეო, სიცოცხლეობის სამსახურის წარმომადგენელმა უნდა გვითხრას. დიანას მადლობა და ეს ვიდეო ნახოთ კიდევ ერთხელ. ამ პერიოდში ძალიან გააქტიურდა საზოგადოებრივი კვების ობიექტების შემოწმება იმ ადგილებში, სადაც არის ტურისტების მეტი რაოდენობა, ანუ უცხოელი ტურისტების შემოსული ვიზიტორების, და აღსანიშნავია, რომ სულ რამოდენიმე დღის წინ მემორანდუმს მოეწერა ხელი სურსათის ეროვნულ სააგენტოსა და ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას შორის. ტურისტულ ცენტრებში, მათ შორის საზოგადოებრივი კვების ობიექტებში მოეწყობა საინფორმაციო დაფები, სადაც განთავსდება სურსათის ეროვნული სააგენტოს შესახებ ინფორმაცია და ნებისმიერ მომხმარებელს შეიძლება ადვილად შემოვიდეს ჩვენთან ცხელხაზზე. მაგალითად, აგირეკას მოქალაქემ, რომელიც ამბობს, რომ იყიდა პროდუქტი გარე ვაჭრობის ობიექტებში. ამ შემთხვევაში თქვენი ჩართულობა როგორ იქნება? პირველ რიგში, მომხმარებელმა აუცილებლად უნდა გაითავისოს, რომ პირობები, სადაც არ არის დაცული სურსათის შენახვის, იქ რა თქმა უნდა არ უნდა შეიძინოს სურსათი და იქ, სადაც მომხმარებელი ელოდება, რომ პირობები უნდა იყოს დაცული, იმის კონტროლი უკვე ჩვენგან მიმდინარეობს. ეს არის ბიზნეს ოპერატორები და ანუ დახურული სივრცეები, სადაც შეიძლება რომ მალფუჭებადი სურსათი განთავსდეს. გარე ვაჭრობის ობიექტებში ფაქტურად განთავსებული სურსათი იმ თავითვე უკვე მავნია, იმიტომ რომ არახელს აყრილობებში ინახება, შესაბამისად ტემპერატურული რეჟიმი მასზე ახსენს უარყოფით გავლენას და ჩვენ უბრალოდ მითითების სახით მეუბნებით მომხმარებელს, რომ მსგავს ადგილებში, სადაც არახელს აყრილი პირობებია მალფუჭებადი სურსათი შენახვის, არ შეიძინოს სურსათი.